Eham chen dava sahelet concretuli sakmebi, romeltan dakavshirebitats ikveteba savaraudo ormagi standardi. Ai da aris tkveni pasuxi am shekmnul suratan dakavshirebit. Araerti magalitis moqvana shegvizlia, rotsats aris khelisuflebis interesi rogor xteba umukles vadashi surati shekmna amistvis mkholot leksolashkarava sakme kmara, tumtsa rotsats ar aris interesi amis sapirtsonet magalitas shegvizlia gavxsenot igive bachaliashvili sakme mosakhleobas gzis gadaketvats ki moukhta rom ragats garkveuli as tkvet koordinat tebi mieța și nagan sakmeta sa ministros. Razgui pasru heptamaze. Mobisalnobit Ana, Madlova Mocovi Satu, Sratkom, Domnul Zimis, Uitare Bași, Imkofebit, ta arcirti, gadați potrebă, Helisuplebis, Helsaruz Gops, Sahemci Ponisul Dovisimer, Tobi Sadkina, Sai, Ukanaskneli Sakmet, Hundac. Hom, unde gaucot ornațilat, samartle brunațilat, moralul ornațilat. Rom შეიძლება გარკვეულწილად, გარკვეული აღშფოთება, შეშფოთება გამოიწვიოს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებით, ის მაინც მიდის იმ ნაბიჯებზე და თulis რომ ეს მაინც გაუვათ. Მათ გაქვთ ბევრი მაგალითები რომ გაუვიდათ, ხო? მათ აქვთ ბევრი მაგალითები იმისა რომ თეთრზე თეთრი თქვეს და ეს ესე შემოგვასაღეს. Რა თქმა უნდა, მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები ყოველთვის პრობლემურია. Ეს მოქალაქეების თვითნობიერში, რა თქმა უნდა, ილექება და არ არსებობს, რომ ამან თავისი შედეგი არ მოიტანოს, შედეგი უარყოფითი ხელისუფლების მიმართ, თუმცა ამავდროულად ჩვენ არავის არ გვიხარია, რომ სწორედ ესეთი გადაწყვეტილებები ხელს არ უწყობს ინსტიტუტებისადმი ნდობას და პირიქით დაანგრევს მათ იმის და ჩვენ ხო ყველას გსურს, ძალიან გსურს, რომ ვცხოვრობდეთ სახელმწიფოში, სადაც სტრუქტურები, სახელმწიფო სტრუქტურები, ინსტიტუტები მუშაობენ ისე და ყველანი უნდა მოექცეთ კანონის ერთჩარჩოში და როდესაც ხედავთ და ყოველდღიურად ხედავთ უკვე ამას ყოველდღიურად ვაცდებით, რომ კანონის განმარტება და მისი აღსრულება განსხვავებულია ხელისუფლებისადმი დამოკიდებული, ლოიალურ დამოკიდებული პირების მიმართ, მათ წარმომადგენლების მიმართ, ხოლო კაცრია და განსაკუთრებით მკაცრია ადამიანების ჩვეულებრივი მოქალაქეების მიმართ, აი ჩვეულებრივი საქართველოს მოქალაქეების მიმართ. Აი ეს ანგრევს ყველაფერს და საბოლოო ჯამში ქართული სახელმწიფო და ჩვენ ქვეყნის თითოეული მოქალაქე ზარალდება. Რატომ არ აძლევს ხა პოლიციელი ამის გაკეთების საშუალებას და უფლებას იმ რამოდენიმე ახალგაზრდას, რომელიც გულწრფელად აპროტესტებენ იმას, რაც ხდება? Იმიტომ რომ ძალიან ცოტანი არიან და მათ ისინი მიიჩნევენ, რომ ისინი ძალიან ცოტანი არიან და ძალადობრივად შეუძლებთ მათ რაღაცები აგვგზავნონ. Აბა ეხლა იქ იყოს უამრავი ადამიანი, რომელიც პროტესტს გამოხატავს. Გარწმუნებით, წარწერასაც გააკეთებდნენ, გზასაც გადაკეტავდნენ და პოლიცია საერთოდ ვერ შეუშლიდა ხელს. Აი სწორედ ეს ამაშია ქართველი სამართლდამცავების და საქართველოს ხელისუფლების ხო ამას აკეთებს მუდმივად, რომ აი ისინი მუდმივად ძალადობენ იმის გამო, რომ პროტესტს გამოხატოლები ჩვენ ადამიანები, რომლებიც მუდმივად ამას უსაუბრობთ, აი პროტესტს აი აკავებს საერთოდ ხა ადამიანებს, იმიტომ რომ ამიარიან ისინი და აი თავგასულებს ვადევნებ, თავგასულებს იმიტომ არიან, რომ მათ გვადგურზე ასობით ადამიანი არ დგას ეხლა გარეთ ქუჩაში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოქალაქეს უამრავი სხვა პრობლემა შეუქმნა საქართველოს ხელისუფლება. Საიას გამოხმაურებაზე ვისაუბრე და იქ ძალიან კარგად არის საუბარი იმის შესახებ, ამ განცხადებაში თუ აი რა არის პრობლემური ამ კონკრეტულ საქმეში. ჩვენ გვითხარი იმის შესახებ, რომ აი გასდისო ხელისუფლებას და იმიტომ აკეთებს. აი როგორ ფიქრობ, რა ტიპის ძალისხმევა არის გასაძლიერებელი კიდევ საზოგადოების მისამართით, აი ოპოზიციის როლზეც მინდა კითხოთ, როდესაც არჩევნებზე საუბრობთ, რომ აი ეს ყველაფერი არჩევნებზე უნდა შეიცვალოს და ახლა იქნება რეალური შესაძლებლობა ამ ცვლილების დასაყენებლად. აი ხომ არ ფიქრობ, რომ კიდევ მეტი უნდა გააკეთოს ყველამ, არ ვიცი, მედიამ, სამოქალაქო სექტორმა, ოპოზიციამ, საიმისოთ, რომ ასეთი ტიპის გადაწყვეტილებების დაშვება ვერ გაბედოს ხელისუფალმა და შემდეგ აი პოსტფაქტუმ რაღაც არ დაგვაყენოს გადაწყვეტილების წინაშე, რომ თურმე შესაძლებელი ყოფილა
ხარიან ფადაზე ადრე თქვათ ისეთი პირების გათავისუფლება რომელთან დაკავშირებითაც საერთოდ სამოქალაქო სექტორი თავის დროზევე არაეფექტურ გამოძიებაზე საუბრობდა. Ძალიან სწორი შეკითხვა და აქცენტები გააკეთეთ ანა და აი კიდე მაყურებელს რა მინდა უთხრა დღეს მაგალითად ხო გარდაცვლილი შვილის ოჯახმაც კი არიცოდა ეს ამბავი და რომ არა მედია, რომ არა თქვენ, ამის შესახებ საზოგადოება საერთოდ ვერ გაიგებდა და ხელისუფლება ამას ისე გააკეთებდა მშვიდად და წყნარად. ხელიც არ გაუკანგარდებოდა მათ მორალზე აღარ საუბრობდა იმ ძნობებზე ან კანონთან შესაბამისობა უნდა მისი გაწყვეტილებით. სწორედ ამიტომ რომ მედია მართლა აკეთებს ყველაფერს იმისათვის რომ ესეთი ფაქტები აჩვენოს საზოგადოებას, ამიტომ გებძვიან თქვენ. სწორედ ამიტომ არიან თქვენზე გაბრაზებულები და სწორედ ამიტომ მოგიქციეს ის შავრაზმელები და რა შედეგი მოიტანა ამან, სამწუხარო შედეგი, ტრაგიკული შედეგი მოიტანა ამან, ყველამ ჩვენ ნახეთ. Media ძალიან კარგად და მაქსიმუმს აკეთებს იმისა, რომ საზოგადოება ჩააყენოს საქმის ხურში და ცდილობს არაფერი არ გამოეპაროს, რასაც სახელმწიფოს მხრიდან ძალადობა ჰქვია საკუთარ მოქალაქეებს. ეხლა ჯერი არის, რა თქმა უნდა, ოპოზიციურ პარტიებზე და პოლიტიკურ პარტიებზე, რომლებმაც კარგად უნდა გააცნობიერონ და მათ შორის პირველ რიგში ჩვენო კარგად უნდა გააცნობიეროთ ის, რომ გააცნობიეროთ ის, რომ არ ვიმყოფებით ჩვენ ნორმალურ გარემოში და არ არის ეს ორდინალური სიტუაცია და სწორედ აქ სწორედ იმის გამო რომ არანორმალურ ადამიანებთან, სწორედ იმიტომ რომ მოძალადებთ გოქვს საქმე სახელმწიფოს რომლებიც ხელისუფლებაში არიან მოკალათებული, უნდა გამონახოთ საერთოენა და ყველა მერთად მასმედიის წარმომადგენლებმა, პოლიტიკოსებმა, ჩვეულებრივმა ადამიანებმა, რომლებსაც ძალადობს ყოველდღიურად ხელისუფლება, უნდა შევძლოთ ოქტომბერში ამათი მოშორება. წინააღმდეგ შემთხვევაში სკასოს სურათი გვექნება ყოველდღიურად.